4 დღეა ამ ყუთიდან რაღაცის წიკ-წიკი მესმის და მე ამის მოთმენა უკვე აღარ შემიძლია, უნდა გავხსნა. ნარინჯისფერი რაღაცა დავინახე. ვინც არ იცით, ეს არის რუდის პანდა, საქართველოში ყველაზე დიდი საბავშვო სურპრიზ ბოქსი. გამომიგზავნეს ორი ცალი, ერთი შენ გახსენიო და ერთი ვისაც გინდა აჩუქეო. და წავუღე ნიკოლოზ ჩემს ნათლს და რომ გახსნა და დაიწყო სათამაშოების ამოლაგება, აღარასდროს აღარ დასრულდა. ჰერმიონას ჩანთასავით ამოდიოდა და ამოდიოდა ნივთები და ყურსასმენები განსაკუთრებულად მოეწონა. ახლა ვნახოთ რა დევს ჩემს ყუთში და პირველი რა თქმა უნდა ვხედავ წითელ პანდას. თქვენი არ ვიცი და ბავშვებზე არანაკლებად გვიხარია დიდებსაც ესეთი რაღაცების გახსნას. არ მჯერა, ძალიან სასაცილო ვინმეა. პირველ რიგში რომ ის საათი ამოვიღო შეიძლება. ყველაზე სასიამოვნო ამ პროცესში არის ის, რომ არ იცი რეალურად რა დევს და მე სურპრიზები ძალიან მიყვარს. სახეზე ახატია სტაფილო. ნახოთ რა არის. სანათი ყოფილა და თან აქვს სადლელი მიკროფონი თავისი დინამიკით. მეც ამომივიდა ყურსასმენები. ვიპოვე, საათი ვიპოვე. ბატარეებს ამოვუღებ ახლა. დღეს მშვიდად დავიძინებ. ესეც მეშვიდე ნივთი. ეს ის არის? ტრალალელი ტრალალა. ბანანინი, შიმპანზინი. არ ვიცი. მეცხრე გვაქვს პატარა რუდის პანდა, სპინერი და ვარდისფერთმიანი თოჯინა და მეათე ნივთი ბოლო პაზლი. სულ ეგ არის. კარგად.